10 ოქტომბერი მეტყევის დღეა. თარიღთან დაკავშირებით სატყეოსა აგენტოს სააქტო დარბაზში პრეზენტაცია გამართა სახელწოდებით აჭარის ტყეების ეკოლოგიური მდგომარეობა. ღონისძიებას დარგის სპეციალისტები, გარემოს დამცველები და მთავრობის წევრები ესწრებოდნენ. სოფლის მეურნეობის მინისტრმა მეტყევეებს პროფესიული დღე მიულოცა და სექტორში შეტანილი წვლილისთვის მადლობის სიგელები გადასცა. კვირეულის ფარგლებში უნდა მოეწყოს გამწვანების აქციაც. 10 ოქტომბერი მეტყევის დღეა. დღეს შევხვდით ჩვენ სატყეო სააგენტოს მეტყევეებს, მიულოცეთ პროფესიული დღე და ამავდროულად გადავეცით სიგელები წარჩინებული და ღვაწმოსილ მეტყევეებს და შეძლებს დაგვარად დავეხმარეთ ტექნიკურ აღჭურვილობაში გადავეცით ავტომანქანები, რაც გაუადვილეთ მათ საქმიანობას. ულოცავთ სრულიად საქართველოს ამ სფეროში ჩართულ მეტყევე სპეციალისტებს დღევანდელ დღეს. მინდა დღევანდელ დღე მიულოცო სრულიად საქართველოს ყველა მეტყევეს. ჩვენ შევიძინეთ მიმდინარე წელს 6 ერთეული მაღალი გამავლობის ავტომანქანა, რომელიც გაუმჯობესებს ჩვენს მომსახურებას, მოსახლეობაზე, ტყეზე მომსახურებას, თითოეულ სატყვო ადმინისტრაციას გადავეცით. შემდგომში მოვლენებისათვის დაგეგმილი გვაქვს კვლავ ახლა ავტოპარკის განახლება.